საით მივდივართ? მიშას დროს ბარდაკი იყო, ბიჭო, არც გეგმა იყო და რასაგებია, ერთი იყო არქიტექტორიც იყო, მხატვარიც იყო და იმე, ის ხო ურბანისტი ვარ, მაგ ისეთი ერთი სახლი დგას ეკლექტური ბათუმში, ექროს ქანდაკებები რო დებილობა აქვს, აი რა. აი პირდაპირ შადრევანი რო არის, სადაც აფსავენ რო და ქალებს ჭუჭყიანი წყალი ძუძუებიდან რო ასხამენ და ის ვიღაცები რო აფსავენ უფრო ზემოდან მათზე იმ ქალებს. აი ეხლა მარე ეხლა სხვა სიტყვებით თქვი ნუ ამბობ მაგ. ნუ აფსავ შარდავენ ბატონო, შარდავენ. არა აი მაგის თუ წავიდა ეს ისა რა ქვია დიდი ურბანისტი ამერიკაში აშტერებს. ყუას ასწავლის იმათ აშტერებს ეხლა. არა, ნაბაგი მეტის ღირსი არ არიან, გასაგებია, რადგან ჩათვალეს ეს კარგი მასწავლებელია, ყავდეთ. ეგ ეგზოტიკურ იმად უყურებენ ცხოველად მოიცა რა. ხადობს თურმე ხალხი მაგაზე. ცხოველები და არა, ცხოველები და პადოპიტნი რო ქვია, ანუ ჩვენ აღმოჩნდით ჩვენ აქ. აი ეს სასწავლებელი სადაც მაგ ბიჭი ლექციებს კითხულობდა. ის სტუდენტები ერთმანეთს თურმე ინტერნეტში ეს ვი გიჟი არისო და რეებია იცი მაგაზე გამოხმაურება. აუ პროდიუსერმა მორჩით ბაზარს წადით. მორჩით ბაზარს აბა რა სწორია.